საქართველოში თავს აბსოლუტურად კომფორტულად გრძნობ. Вовочка, на нашей красивой земле нет места такому убогому созданию, такому уроду, как ты. Браво, матка, сма! Браво, да марчиналзе маматаглио, да табагарзе моцарь побио! Засхет, магаз, видимо! Засхет! Забангелия, видимо, магаз! Гмето! Пикави русул экрессияши, ниносиоце, витро русет закинтигера, бармара. დავდივარ იქ, რომ იქ სანაცვლოდ ცოტა ხალხი დადის. სიყვარულია მეტი. ნაკურთხი წყალი ავახსე. მოდი. კომპლექსი და ასე უნდერი, მე არა მაქვს სხვა ქონება. კომპლექს გარდა არც კი მინდა სხვა სიმდიდრის გაგონება და მოდი. ვირამდე ავახსოთ თავსი. გეშინიათ ამისი? შენ გაჩუნდი მას, ჭკვიანად იყავი რა. რაო რა გინდაო? რაო და კაცობას თავი დაანებე და ბოზობა დაიწყეთო. ეშ, სპარტა! მოდი. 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 საპროგრამატიშოს ანსამბლის წევრია რუსეთის ფედერაცია. შეუნდეუფალო ბრიყვია. აი, როგორები ვიყავი ჩვენ, როცა ფეხი შევდგი ჩვენ საფარელ მეცხრე სკოლაში. ქიშ, ძიძილებო. არ დაუშვათ ეგრეთ წოდებული პრაიდი? თუ სადმე რამეს გაბედავენ, მივალ და დავშლით. ას ხოლიო მიო. მოდი. ატაფილეთ. იდო იქ. მოდი. დამთავრდა წაიცავ. ანგელოზი ბოზიშვილი. ბიჭო, მთელი წლის განმავლობაში რომ არ მოგიღია ხმა, ახლა რაზბეთვი. ты вонючий оккупант. ახლა მე გამოდი და დაგეკი ბოთხეთი. დამიანის სიტყვას არ უნდა ვენდოთ, უნდა გამოვიჩინოთ სიფხიზლე და გამოვიჩინოთ მდარიაი ჩვენი უპირველესი ემოცანა დღეს ეს. ალალა საქმე არ გახლავ ბატონებო. რის გამოცნობას ის საძინებს, რომ ყოველ სამკაცში 4 მტერია. Добрый вечер, дорогие телезрители. მეტი არ გააგზელო ახლა მე მარცხალად.